Așteptă საქართველოს ეს კანონი ამის შესახებ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა უცხოური გავლენის აგენტებთან დაკავშირებულ კანონპროექტზე კომენტირებისას განაცხადა. Მისი თქმით საქართველომ ძალიან ბევრი იშრომა იმისთვის რომ აეშენებინა დემოკრატია და ეცვა საკუთარი თავისუფლება. Ეს კანონმდებლობა კი ძირს უთხრის იმას, რასაც საქართველო ამდენი წელია აშენებს. Well, it is an honor to be here today. Qobel dghe akhalakhali mizezi chndeba, ratom shemushavda es kanondebloba. Tavdapirvelad iqo gamjvirvaloba. Mashin rodesats arsebobs zalyan didi gamjvirvaloba, imastan dakavshirebit tu rogor khteba utskhouri tsqaroebidan kartvelebis dakhmareba. Shemushavebuli kanonproekti sheushlis khals kartvelebs, romlebits ekhmarebian sva kartvelebs, kartvelebs, romlebits tsdiloben problemebis gadajras taviant temebshi da tavazoben serviseps iset sakitkhebze, rogoritsa klimatis tsvlilebebi. Ახალგაზრდა ადამიანებისა და უნარშეზღუდული ადამიანების დახმარება. Ეს კანონპროექტი, როგორც ჩანს, შესაბამისობაშია რუსულ კანონმდებლობასთან, რომელიც ახდენს სამოქალაქო საზოგადოების სტიგმატიზაციას, ახშობს განსხვავებულ მოსაზრებებს. Ხედავთ, რაც ხდება რუსეთში. Რუსული კანონი ძალიან ეფექტურად მოქმედებს სამოქალაქო საზოგადოებისა და განსხვავებული მოსაზრების ჩახშობის თვალსაზრისით. Საქართველომ ძალიან ბევრი იშრომა იმისათვის, რომ აეშენებინა დემოკრატია და ეცვა საკუთარი თავისუფლება. Ეს კანონმდებლობა ძირს უთხრის იმას, რასაც საქართველო ამდენი წელი აშენებს. Სწორედ ამიტომ საქართველოს პარტნიორები, როგორიცაა ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, გაერო და სხვადასხვა ორგანიზაციები, გამოთქვამენ შეშფოთებას ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩემი აზრით, საქართველოს ეს კანონი არ სჭირდება და კითხვას, რატომ იღებთ ამ კანონს, ფიქრობ, პასუხი უნდა გაეცეს.